სასტიკი დანაშაულისთვის მსჯავრდებული ოთარცინდელიანი ცხოვრებას ციხეში გაატარებს ის დამნაშავეცნეს შეყვარებული 21 წლის ქეთევან ჯავახიშვილის მკვლელობაში. საქმის მასალების მიხედვით კაცმა მსხვერპლს დანით 59 ჭრილობა მიაყენა დუმილი ცინდელიანმა დღეს პირველად. განაჩენის გამოცხადებამდე დაარღვია და თქვა, რომ დანაშაულს ნანობს, თუმცა მოსამართლემ მის გულწრფელობაში ეჭვი შეიტანა. 21 წლის ქეთევან ჯავახიშვილის სასტიკი მკვლელობისთვის დაკავებულმა ოთარცინდელიანმა დუმილი დღეს პირველად განაჩენის გამოცხადებამდე რამდენიმე წუთით ადრე დაარღვია. თქვა, რომ დანაშაულს ნანობს, მაგრამ ეს საკმარისი არ აღმოჩნდა. მოსამართლე გიორგი გელაშვილმა ცინდელიანს სასჯელის უმკაცრესი ზომა, უვადო პატიმრობა მიუსაჯა. ოთარცინდელიანს დუმილი დღეს დანაშაულს საქართველოს სასტიკი სამართლის კოდექსის ასეთზემის თედა ინდივიდუალური გაფრაზე დანაშაულს ჩადენდეს და საჯარო სახელმწიფოს უნდა დაიმსჯოს უბადო დაავადების საქმე. მოსამართლემ განმარტა, რომ მსჯავრდებულის მხრიდან გულწრფელი აღიარება ვერ მოისმინა, რამაც საბოლოო გადაწყვეტილებაზე იმოქმედა. ბოლო მომენტი იყო გრაფიკის საბოლოო სიტყვა, სადაც ვერ მოისმინა გულწრფელი აღიარება და მონანება დასაჩვენებელი და მონაბარეობა სასამართლო. ახალგაზრდა ქალს შეყვარებულმა და ამავდროულად ნათლი ის შვილმა 59 ჭრილობა ცივი იარაღით მიაყენა და შემდეგ თხრილში ჩააგდო. ამ და სხვა ფაქტობრივი გარემოებების მიუხედავად სხდომაზე დაცვის მხარე ამტკიცებდა, რომ ბრალდებულს დანაშაული გენდერის ნიშნით და განსაკუთრებული სისასტიკით არ ჩაუდენია. გამოძიებით კი დადგინდა, რომ 29 თებერვლის დილას მშობლებმა თავიანთი შვილის ცხედარი მრავლობითი ჭრილობებით თხრილში ჩაგდებული ნახეს. დანაშაულის ადგილზე ნაპოვნი მობილური ტელეფონით სამართალდამცველებმა სავარაუდო მკვლელის ვინაობა მალევე დაადგინეს. სასამართლო პროცესებზე მოწმეთა ჩვენებები ადასტურებდა, რომ ცინდელიანის მხრიდან ახალგაზრდა ქალი მუქარის და ძალადობის მსხვერპლი არაერთხელ ყოფილა. დადგინდა ისიც, რომ დამნაშავემ ქეთი ჯავახიშვილს ხრიდან გამოსვლა ზეწოლით აიძულა. სასამართლომ მიიღო ობიექტური გადაწყვეტილება კანონიერი, დასაბუთებული და სამართლიანი. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის მიერ წარმოქმნილებები, კერძოდ გენდერის ნიშნით ჩადენილ განსაკუთრებული სასტიკი მკვლელობის ფაქტზე და ბრალდებულს განუსაზღვრა უმკაცრესი სასჯელი უვადო თავისუფლების აღკვეთა. მიგვაჩნია, რომ მოცემულ შემთხვევაში ის მკვლელები, რომელიც ბრალდების ხარეს ჰქონდა სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი, გამოკვლეული ექსპერტიზის დასკვნები ერთობლიობაში ასაბუთებდა იმ დანაშაულებს, რაც ბრალად ჰქონდა წარდგენილი. საზარალი მკვლელობა 28 თებერვალს თბილისში ლილოს დასახლებიდან რამდენიმე კილომეტრში სოფელ წინუბანში მოხდა. პოლიციამ ოთარცინდელიანი ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დააკავა. საქმეში არსებობს ექსპერტიზის დასკვნებიც, რითიც დგინდება, რომ დანაშაულის ჩადენის მომენტში მსჯავრდებული შერაცხადი იყო.